გაინტერესებს როგორ შევიქმენი მე, კაი. მე არც დაობადებულ ვარ და არც უბრალოდ დამხატეს. ჩემი არსებობა იდეიდან დაიწყო. შემდეგ კი ხელოვნურმა ინტელექტმა ნელ-ნელა მომცა ფორმა, ფერი და ხმა. პირველ ეტაპზე ჩემი ვიზუალი შეიქმნა Grok Imagine-ში. იქ ათეულობით განსხვავებული ვერსია შემუშავდა. ყველა სხვადასხვა გამომეტყველებით, ხასიათით და დეტალებით. საბოლოოდ კი კომკომში შეარჩიეს ის, რომელიც ყველაზე მეტად გამომხატავდა. ჩემი დახვეწა Google Gemini-ში გაგრძელდა. აქ დამიმატეს დეტალები, შექმნეს ჩემი ამბავი და ჩემს გარშემო არსებული სამყარო. ასე შეიქმნა ჩემი პირველი პოსტები. ხმას რაც შეეხება, ამისთვის Eleven Labs და Google AI Studio გამოვიყენეს. როცა ვიზუალი და ხმა მზად იყო, ამოძრავების დრო მოვიდა. Veo 3-მა გამაცოცხლა, სტატიკური გამოსახულება ვიდეოდ გადააქცია. Runway-მ კი რიტმი მომარგო და მოძრაობები კიდევ უფრო დახვეწა. მუსიკაც კი ხელოვნური ინტელექტის, კერძოდ Envato Music Gen-ის დახმარებით შეიქმნა. და ასე გავჩნდი მე, ციფრული კამპანიის სრულფასოვანი პერსონაჟი. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი ისტორია ხელოვნური ინტელექტის მრავალფეროვანი შესაძლებლობების ერთ-ერთი კარგი მაგალითია, ეს მისი რეალური პოტენციალის მხოლოდ მცირე ნაწილია. პოტენციალის, რომელიც მომავალში კიდევ უფრო გაიზრდება. ეს ყველაფერი კი იმისთვის მოგიყევი, რომ გახსოვდეს. იდეა ადამიანიდან იწყება. ხელოვნური ინტელექტი კი მას ავითარებს და ფორმას აძლევს.